მე ბავშვებს უთხარი კიდევაც რომ დღეს რომ ისინი შვიდად ცხოვრობენ და ჩვენი ოჯახები დაცულად გზნობენ თავს ეს ამ გმირების დამსახურებაა და ძალიან მეამაყება რომ ახალგაზრდები სწორედ ამ სულისკვეთებით იზრდებიან და მინდა დიდი მადლობა გადაუხადო სკოლის ადმინისტრაციას და ხელმძღვანელობას ასევე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო დეპუტატ ზუია ძიძიგურს რომელიც ყურადღებას არაკლებს სწორედ აი ესეთი ასეთ სკოლებს სადაც ჩვენი გმირი ბიჭები სწავლობდნენ ჩვენ შევთანხმდით იმაზე რომ ეს სკოლის დარბაზი რომელიც არის 6 წლის განმავლობაში მასპინძელი გზირიშვილის და თავგორაშვილის სახელობის ტურნირის ამ სკოლის დარბაზს ჭირდება ხელშეშლება და ვაპირებთ ამის გაკეთებას სწორედ დღევანდელ დღეს როდესაც არის ეს ტურნირი დღეს სკოლის თხოვნით და ყოველას თხოვნით ქალაქის მერიაც მიიღებს ამაში მონაწილეობას გვიამაყება რომ ერთადერთი შვილი მყავდა და ის ვიტყან ეს საქართველოს გულთვი გარდამეცვალა და ასევე ყველა ის ბიჭები, რომლებიც მასთან ერთად გარდაიცვალნენ, ყველა სამაყოს შვილები იყვნენ ისინი.